ჩვენ ქვეყანას აქვს ერთი მთავარი პრობლემა, ყველაზე მთავარი და ვფიქრობ, რომ პრინციპში ერთადერთიც. Და მე ეს პრობლემები დაანჩენენ უსაფრთხოების, საგარეო, საშინაო პრობლემებიც ამ ერთი პრობლემის მოუგვარებლობისგან მოდის. ეს არის ჩვენი პარაზიტული აზროვნება. Როგორც სახელმწიფოსი, როგორც საზოგადოების, როგორც არა, ყველა შედის აქ. ხელისუფლება შედის, ოპოზიცია შედის, საზოგადოება შედის. Და ეს მარტო პოლიტიკაში არა, ყოველდღიურობაში ჩანს რა, რომ პარაზიტული აზროვნება გვაქვს ჩვენ. Რომ ვიღაცამ უნდა მოგხედოს, ვიღაცამ ჩვენი პრობლემები თავის თავზე უნდა აიღოს. ისე ვიმეორებ, რატომღაც ჩვენ გონია და ვერაფერ ამოხსენა ხა სულ იქექები ამ ისტორიაში და ამ ამბებში და რატომღაც ისე ვიქცევით, რომ მთელ სამყაროს რაღაცა ჩვენი ვალი აქვს ქართველების რა, რომ უნდა მოგხედონ, შეგვინახონ, დაგვიცვან, შეგვინარჩუნონ ტერიტორიები, დაგვიბრუნონ ჯერ აფხაზეთ და ცხინვალი, მერე თამარის დროინდელი საქართველო უნდა აღვიდგინონ, ისე რომ ჩვენ ასე წამოწოლილები უნდა ვიყოთ არხეინად და თათხარიძეობის ეს არის პოლიტიკური თათხარიძეობა ეს არა.